ჩეხი მილიარდერი, ბიზნესმენი და ყოფილი პოლიტიკოსი ანდრეი ბაბიში მუდმივად რჩება საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრში, რაც განპირობებულია მისი უზარმაზარი ქონებით, სკანდალებით სავსე კარიერით და პოპულისტური პოლიტიკური ამბიციებით. წარმოშობით სლოვაკი ბაბიში ცნობილია როგორც უმსხვილესი ჩეხური აგროქიმიური კომპანია, აგროფერტის დამაარსებელი და ყოფილი მფლობელი. ეს კონგლომერატი აერთიანებს დაახლოებით 200-მდე ევროპულ ფირმას, მათ შორის მედია ჰოლდინგ მაფრა მედია გრუპს, რითაც ის ფლობს როგორც ფინანსურ ძალაუფლებას, ისე მედიაზე მნიშვნელოვან გავლენას. Forbes-ის მონაცემებით ბაბიში ჩეხეთის ერთ-ერთი უმდიდრესი მოქალაქეა. მისი ქონება $4 მილიარდ აჭარბებს. ბაბიშის კარიერული გზა 1980-იანი წლების ჩეხოსლოვაკიის საგარეო საბაჭო კომპანიიდან დაიწყო, რასაც ოპონენტები მის შემდგომ წარმატებას უკავშირებენ. 1993 წელს მან დააფუძნა აგროფერტი, ხოლო 2011 წელს პოლიტიკაშიც წავიდა. შექმნა პოპულისტური ანტიკორუფციული მოძრაობა ANO 2011, უკმაყოფილო მოქალაქეთა მოძრაობა. ბიზნესმენიდან პოლიტიკოსაც გარდაქმნის გამო მას ხშირად ჩეხ ტრამპს ან ბაბისკონის უწოდებენ. 2013-2017 წლებში ის ფინანსთა მინისტრი იყო. ამ პერიოდში მას გადასახადების დამალვისა და ინტერესთა კონფლიქტის ბრალდებები წაუყენეს, რის გამოც 2017 წელს თანამდებობა დატოვა. მალევე 2017 წლის არჩევნები დადგა, სადაც ბაბიშის პარტიამ ANO 2011-მა გაიმარჯვა. ანდრეი ბაბიში კი ჩეხეთის პრემიერ-მინისტრი გახდა და ამ პოსტს 2021 წლამდე იკავებდა. მისი მთავრობა ცნობილი იყო ევროკავშირთან მიგრაციულ პოლიტიკისა და კორონავირუსის პანდემიასთან დაკავშირებით საკამათო პოზიციებით. მედიის გაზრდილი ინტერესი მის გარშემო არსებული მრავალი სკანდალით არის განპირობებული. იგი ბრალდებული იყო ევროკავშირიდან მილიონობით ევრო სუბსიდიის უკანონოდ მიღებაში, თუმცა სასამართლომ საბოლოოდ გაამართლა. ამასთან საერთაშორისო გამოძიებით ბაბიში პანდორას დოკუმენტებში ოფშორული კომპანიების გამოყენებით ქონების შეძენაში ფიგურირებდა, რამაც კვლავ გააჩინა ეჭვები მისი ფინანსების გამჭვირვალობაზე. ოპონენტები მას წარსულში ჩეხოსლოვაკიის უშიშროების კომიტეტის ინფორმატორად მუშაობაშიც ადანაშაულებდნენ. 2023 წლის იანვარში ის კვლავ იყო ყურადღების ცენტრში, როგორც საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის მონაწილე, სადაც საბოლოოდ დამარცხდა, თუმცა მისი პოზიციები ევროკავშირის მიმართ კრიტიკისა და ანტიმიგრაციული რიტორიკის შესახებ პოლარიზებულ საზოგადოებაში კვლავაც დებატების საგანია. მიუხედავად იმისა, რომ ანდრეი ბაბიში 2021 წელს პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან წავიდა და 2023 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხდა, ის დღესაც ჩეხეთის პოლიტიკის უმთავრეს ფიგურად მიიჩნევა.